თავდაცვის სამინისტრომ მოიხადა ბოდიში არასწორი განცხადების გამო და პრემიერმაც მისცა შეფასება. რაც შეეხება გადადგომას, ეს არის უბრალოდ აბსურდი და განსაკუთრებით როცა ეს მოთხოვნა იმ ოპოზიციური ძალის მხრიდან მოდის, რომელიც თავისი მმართველობის 9 წლის განმავლობაში ამ ძალამ ვერ შეძლო თავიდან აეცილებინა ომი, ორ დღეში წააგო ომი და შემდეგ ზეიმი მოაწყო რუსთავოზე და კონცერტი გამართა ვითომ გამარჯვების და დაკარგული ტერიტორიების აღსანიშნავად, რომლის მთავარსარდალი პორტხავდა ტალახსა და მტვერში, ბოდიში არ მოუხდია ქართველი ხალხისთვის. რომლის თავდაცვის მინისტრებიდან სამი, ერთი ძებნილია, ორი ციხეში, ერთი ციხეშიც და ერთი ციხეშიც და მეოთხე ძლივს გადაარჩინეს დაჭირას. ახლა რაზე მელაპარაკებით? Ვერა, რომ არასწორი განცხადების გამო საერთოდ როგორ დგას ეს საკითხი, მართლა არ მესმის.